ჩემი თვალით არასდროს მინახავს აფხაზეთი. თუმცა ამის მიუხედავად შემიძლია თავმად გითხრათ, რომ არასოდეს გამიწყვეტია ემოციური კავშირი მასთან და მეცაც გეტყვით, როდესაც ლაპარაკობენ ამ თემაზე, ყოველთვის რაღაცა რაციონალური თუ ირაციონალური, გაცნობიერებული თუ გაუცნობიერებელი ხელვა მაქვს და პირდაპირ გეტყვით, რომ ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული და უფრო მეტად ტკივილნარევი ემოცია, რომელიც დღეს მგონია, რომ არასდროს განელდება და მით უმეტეს ხადია, რომ არასდროს გაქრება. ფაქტია, რომ დღეს ქართველი ხალხი მოკლებულია პირდაპირ მნიშვნელობით შესაძლებლობას პირდაპირ ელაპარაკოს და ეკონტაქტოს აფხაზ ხალხს, ხო? თუმცა ერთი შეხედვით ალბათ ყველამ ძალიან კარგად ვიცით და ყოველ შემთხვევაში გააზრებული გვაქვს მეტნაკლებად ეს საკითხი, რომ კონფლიქტის მოგვარების ერთადერთი გზა არის დიალოგი და მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ქართველი და აფხაზი ხალხის დაკვეთა არის მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობა და დიალოგი. დღეს ჩვენ ქართველებმა და აფხაზებმა გაცილებით მეტი რამ ვიცით, რა ხდება მაგალითად შორეულ ქვეყნებში, ვიდრე ერთმანეთის შესახებ, ხო? იმიტომ რომ წლებია მიმდინარეობს საინფორმაციო ომი ქართველი და აფხაზი ხალხის წინააღმდეგ, შემიძლია ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, საკვანძო, აქტუალური და დღემდე პასუხგაუცემელი კითხვით დავასრულა ჩემი მონოლოგი, ასე ვთქვათ, რა არის გამოსავალი, ხო? ეს არის კითხვა, რომელზე პასუხიც ყველას გვაინტერესებს, მაგრამ მთლიანობაში და სინამდვილეში არავინ ვიცით. მე მგონია, რომ ჩვენ ვართ თაობა, რომელსაც მშობლებმა მისი დაბრუნების, ასე ვთქვათ, მორალური პასუხისმგებლობა დაგვაკისრეს. თაობა, რომელსაც არ აქვს წარსული სტვირთი და მგონია, რომ სწორედ ჩვენ შეგვიძლია ახალი ქართულ-აფხაზური დიალოგის დაწყება.